თქვენი სახელი? აინურა. როგორ ხართ? ძალიან კარგად. მიხარია რომ გხედავთ. დიდი მადლობა ჩემთვისაც სასიამოვნოა თქვენი ნახვა. მეც მიხარია თქვენი ნახვა. რამდენი ხანია აქ ხართ? მე ვარ 3 წელი აქ. აა და რამდენი დაგრჩა? 6 წელი დამრჩა, 9 წელი მომწონს. დიახ. დიახ, შეცდომა მომივიდა და დამიჩილეს. გავა, ყველაფერი გავა. ჯერ ამ ღმერთის რო ყველაფერი გავა. ჩემთვის ერთი ანუ გაკვეთილი იყოს. უნივერსიტეტი იყოს. არაფერი არ გიჭირს აქ. მე აქ დედასთან ერთად. დედაცაც არის? დედა ჩემს აქვს და ერთ საკანშოთ დედასთან ერთად. ოთახში იცით როგორ ვარ? ესე მგონია რომ ზოგჯერ სახში ვარ. მოიწდება რომ ისა, ციხეში არ ვარ, ანუ ციხეში ვარ, მაგით მოიწდება ეგ დედა ჩემი გვერდით რო არის. ზოგჯერ ჩემს ერთად ვსივარ. გარეთ ყავს დები დიდე. რას ეთყოდი დებს? მოდი მიმართე ოჯახს. დებს ოჯახს მიმართავ რომ ძლიერი იყვნენ. აქამდე მოითმინეს. ამსმერეც მოითმინონ, ცოტა დარჩა, ბევრი არა. ჩემ დებ ძალიან მინდა რომ ჩემ დებით გვერდების გვერდით ვიყო, ანუ მინდა რომ ისწავლონ. ძალიან მინდა რომ სტუდენტი იყვნენ. დიდი მადლობა, გაიხარე. ჩვენგან ჩვენთვის. ვაიმე, დიდი მადლობა, გაიხარე. გაიხარეთ, მადლობა.